წალკისა და ადიგენის მუნიციპალიტეტში კორუფციის ბრალდებით 3 პირი დააკავეს, მათ შორის 2 მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი. ამის შესახებ ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ავრცელებს. საგამოძიებო სამსახურის თანახმად, პირველ შემთხვევაში კორუფციული დანაშაული გამოვლინდა ადიგენის მუნიციპალიტეტში, სადაც დიდი ოდენობით ქრთამის აღების ბრალდებით დაკავებულია ზანავის ადმინისტრაციულ ერთეულში მერის წარმომადგენელი, ხოლო ქრთამის აღებაში დახმარების ბრალდებით 1 მოქალაქე. ძალიან კაი. კაჩხვალისელი წამოვიდა. ხო, ბაზარია. Tigari xpina tsubits mavagir. Tugina გადათხოვეთ, მარზერან გამოვიდა ამასაც. ვიღაცა მოვიდა, ეუბნები რომ ამ მილიონი კილოძე სამორ ბიზნესტურები მაქვს. იცავ, დამცავ. ესე იგი თუ იმან ვერგაი, დირექტორი, უნდა მოვიდა 24 სავარდო, თანამშრომელი მემაგნეს გავაფრთხილებ, რომ ენზონას მისამსახურე გავაფრთხილებ, იქალხმ და მიაქციებ. საჯარო მოხელემ შუამავლის მეშვეობით სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე საკემპინგე სივრცის მოწყობაში მფარველობის სანაცვლოდ ქრთამის სახით მოითხოვა და აიღო 10,000 ამერიკული დოლარი. მოცემულ ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 328 მუხლით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 7-დან 11 წლამდე ვადით ითვალისწინებს. მეორე კორუფციული ფაქტი კი წალკის მუნიციპალიტეტში გამოვლინდა, სადაც ქრთამის აღების ბრალდებით დაკავებულია სამების ადმინისტრაციულ ერთეულში მერის წარმომადგენელი. საგამოძიებო სამსახურის ცნობით, საჯარო მოხელე სამსახურეობრივ უფლება-მოვალეობებს იყენებდა მოქალაქეებზე ყალბი ცნობების გასაცემად. როგორც მათ მიერ გავრცელებული ინფორმაცია შენათქვამი, ბრალდებულმა 20 ტონა კარტოფილის ადგილწარმოების შესახებ ყალბი დოკუმენტების დამზადებისა და გასაღების სანაცვლოდ ქრთამის სახით 1000 ლარი აიღო. როგორც ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, საჯარო მოხელე დანაშაულის ჩადენის დროს იქნა დაკავებული. ამ შემთხვევაში სასჯელი ქრთამის აღებისთვის თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით ითვალისწინებს. საგამოძიებო სამსახურის თანახმად, ორივე საქმეზე თანხები ნიფტ მტკიცების სახით არის ამოღებული.